პრაღაში მოვედით ჰარლი დევიდსონის შოურუმში და მინდა რომ განახოთ. What the fuck? შოურუმის გარეთ ესეთი ჰალი დაგვხვდა. ჰალის მოყვარულებისთვის იდეალური ადგილი არის, მე თუ მკითხავ, როგორი სტილიც არ უნდა მოგწონდეს, რაღაცას მაინც შეარჩევ და აქვე გეტყვით, ვინც ჰალის ატარებთ, ან შეიძლება სხვანაირი სტილის მოტოს ატარებთ, ან შეიძლება საერთოდ მოტოს არ ატარებთ და მანქანას ატარებთ. შეგიძლიათ ტეგეტა მოტორსის მარჯანიშვილის ფილიალში მიხვიდეთ და დევიდ 25 პრომოკოდით 25%-იანი ფასდაკრევა მიიღოთ ამ თვის ბოლომდე აბსოლუტურად ნებისმიერ სერვისზე. შეხედითანაც გეხმარებით, მეგობრებო. ტეგეტა მოტორსი არის მოტოლის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში, რომელიც ჩვენ გამოგვყვა ევროპაში და ძალიან დიდი მადლობა მათ აქედან და ჩემი მხრიდანაც ესეთი პატარა საჩუქარი ფასდაკლების მხრივ შემიძლია რომ გაიკეთოთ. აი ხო ამდენი ჰალია და ამდენი არ შეჩვენია, მაგრამ ჩემი ვაიმე მაინც მირჩევნია რა. ვაიმე მაგარია.